ბევრი ადამიანი გვწერს ხოლმე, რომ მხოლოდ ეთერებიდან ლაპარაკის გარდა საჭიროა, ვთქვათ, აქციის სახითაც დემონსტრაცია ხალხის ნების, ამ აზრის მნიშვნელობის. ბევრი ადამიანი უკმაყოფილოა, რომ აქცია, ვთქვათ, მალე არ ტარდება, უფრო მალე უნდა და ასე შემდეგ. აგერ, მეგობრებო, ეხლა ყველას ერთად გვაქვს ამ საკითხის დაორგანიზებაში მონაწილეობის მიღების შესაძლებლობა. ყველა ვინც გვწერთ, საჭიროა აქციით ამ აზრის დემონსტრაცია, თქვენ უნდა მობრძანდეთ ჩვენთან ოფისში და უბრალოდ დაგვიტოვოთ თქვენი საკონტაქტო ინფორმაცია, ტელეფონის ნომერი და მზაობა, რომ მაგალითად 7 დეკემბერს თუ გამოვალთ აქციაზე, აი მე ესა და ეს ადამიანი, აგერ ნომერია ჩემი და მოვდივარ. ყველა ის ადამიანი, რომელიც გვწერთ, რამე გავაკეთოთ, კონკრეტულ გეგმას გეუბნებით, რა ვიცი, აგერ დავგეგმავთ აქციას. მაგ აქციისთვის უბრალოდ გვჭირდება მობრძანდით, დაგვიტოვეთ თქვენი ნომერი, რომ ვიცოდეთ რამდენი კაცი ვიკრიბებით, რამდენ კაცს უნდა. და შემდეგ მოხდება იმის დემონსტრაცია, რომ აი ამდენი ხალხი წინააღმდეგე. ჩვენ მიგვაჩნია, რომ გასაკეთებელი რა არის, ვიცით და აგერ გეუბნებით, გადავდივართ მოქმედებაზე. თქვენი მონაწილეობა ოღონდ ამ მოქმედებაში საჭირო. სააკაძის მეორე გასასვლელი 11-ია. აქ არის მისამართი და ხუთი კაცის გასაკეთებელი არ არის მარტო ეს საქმე, ეს არის მთელი ქვეყანა ფეხზე უნდა დადგეს. 7 მილიარდი რო იდება მეორე მხრიდან, ამნაირ თემას 7 კაცი და ხუთი კაცი და თუნდაც 70 კაცი არ ეყოფა. ამას ჭირდება ათასობით ადამიანი.